ძვირფასო რაუნდ ყოფილიყო ამაზე უფრო მნიშვნელოვანი ისინი დამთავრდნენ და ჩვენ არაფერი ვიცოდით და ისინი დამთავრდნენ რა ღრმა ყოფილა ჩვენი ტანჯვა უერთმანეთოდ ხეები უკუდგნენ და ვსუნთქავთ ძვირფასო რა შეიძლება მომხდარიღო იქ საიდანაც ვერაფერი გამოვიტანეთ ტკივილიც კი ვერა ისინი დამთავრდნენ ვარსკვლავები მშორეულ ცაში და ვარსკვლავები ჩვენს მკლავებში სადაც სული უწუხდა ცარიელ ნიშნებს და უკაცრიელ გრძნობებს ერთგული სიზმრებივით ფეთქავენ გულები როცა ნებისმიერი უპასუხო მზერა საჟელია ერთმანეთის გადასარჩენად ისინი დამთავრდნენ ისინი დამთავრდნენ და მშვიდობა ჩამოწყდა.